Wo ist das Auto? Nee, ich habe nicht. თავიდან აქედან გაიხსნა პირველი ვერ გეტყვით ვერ აფერ საქარ ვიღავ ბატონო ეს ბიჭები ხამოვი ხამოვი ჩა და აქედან იწება ამ ეს არა არა ფენი არა ფენ 03 და შეგიძლიათ მიწოთ ვინი დგა რო გითხო ინფორმაცია მაქვს ეს სამსახურს მიმართე ჩინაგანს აკეთებს Ich hab's nicht mehr. Ich hab's nicht mehr. Ich hab's nicht mehr. Ich hab's nicht mehr.